ეს მეკრეში და განსხვავება, სადაც იყო ის მოთხოვნები ნახოთ ჩამოყალიბებული, რაც ადამიან საპარლამენტო არჩევნებს ეხება და ასევე საარჩევნო სისტემის ცვლილებას. თავისუფალი დემოკრატები არ მონაწილეობენ ამ კონსულტაციებში და ჩვენ შავ-შავგულის განცხადებას ნახეთ ხუში, რომ არ იქნება სასარგებლო კონფლიქტი ადამიანი საპარლამენტო არჩევნებში. აი თქვენი მთავარი არგუმენტები რა არის? რატომ მიიჩნევთ, რომ არ დგას დღეს საჭიროება ადამიანი არჩევნების და რაში, აი რაში ეთანხმებით იმ მოთხოვნებში ოპოზიციას, თუ არის რაიმე ისეთი საკითხი, სადაც არის თანხმობა? პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის. ძირითადი საკითხი რაც არის, მე მაშინ და არის ძირეული საკითხი, სრულიად ოპოზიციურ სპექტრს, პოლიტიკურ სპექტრს თანხმობა გვაქვს და ეს არის საარჩევნო სისტემის ცვლილებადობასთან დაკავშირებით და მიგვაჩნია და ბუნებრივია ეს ასეც არის, ამას ვერც ვერავინ ვერ ვაკავებს თვით მთავრობაც ვერ უარყოფს, რომ ეს არის მახინჯიშის სისტემა, უბრალოდ ცდილობენ ეს გადავადებას და შესაბამისად ამ გადავადებით უკანონოდ ხელისუფლებაში ყოფნას. ეს არის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. თავისუფალი დემოკრატები ამას ჩვენ საუბრობდით ჯერ კიდევ საკონსტიტუციო კომისიაში, მანამდეც და ჩვენ გავავრცელეთ ამასთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი და მოცულობითი და ინფორმატიული განცხადება, სადაც დეტალურად არის აღწერილი ჩვენი ამ შემთხვევაში ხედვები და ჩვენ მოუწოდებთ სრულიად ოპოზიციურ სპექტს, რომ გავერთიანდეს ამ იდეის იბლუ, რასაც ქვია პროპორციული სისტემაზე გადასვლა და ჩვენ თავაზობთ კონკრეტულ გამოსავალს ამ შემთხვევაში და ეს გამოსავალი არის, რომ ყველამ ერთად ამ შემთხვევაში სრულიად ოპოზიციურ ასპექტმა დაიწყოთ ხელმოწერების შეგროვება. ხაგი საჭირო მინიმუმ 200,000, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ეს 200,000-ზე გაცილებით ბევრი და ბევრი იქნება ხელმოწერა და ხელისუფლება ამ შემთხვევაში ჩავაყენოთ იმ მდგომარეობაში სამართლებრივი კუთხით, რომ ისინი იძულებული შეიქნენ, თუ არა ძალიან დიდი პოლიტიკური ფასი უნდა გადაიხადონ ამ ხალხიდან გამომდინარე, ჩვენ აი ასე უყურებთ, აი ასე ვხედავთ, ხოლო ის რომ ჩვენ რაღაცა განსხვავებულად უყურებთ და რაღაცა ძირითადი საკითხი მიმაჩნია, რომ მიგვაჩნია უცხო თავისუფალ დემოკრატებს, რომ ეს არის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა დემოკრატიულად დემოკრატიული განვითარების შესაძლებლობა ექნება ქვეყანაზე ვიქნებით ისეთივე მდგომარეობაში, როდესაც 25 წელი ერთ მაჟორიტარ დეპუტატები არიან და რა ვიცი ყველა ხელისუფლებას ამსახურებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველა ჩვენგან ეს ინტერესი შედის, არ შედის მხოლოდ ხელისუფლებების ინტერესში, არ შედიოდა და არ შედის ამ ხელისუფლების ინტერესში, ვინაიდან ეს არის არასამართლიანად დარჩენის შესაძლებლობა ხელისუფლებაში, რაც ბუნებრივია არაწყობს საზოგადოებას, ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენი ქვეყნის მომავალს. ხოლო რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში არ ვიყავით, თქვენ მკითხეთ რატომ არ იყავით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩვენთვის არ იყო იქ ცნობილი ჯერ ერთი და ამ შემთხვევაში ცნობილი იყო, რომ გარკვეულწილად რაღაც სარჩელთან დაკავშირებით იყო მშელობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ერთი და მეორეს ერთი ჩვენ თემატურ საკითხებთან დაკავშირებით ბუნებრივია მზად ვართ ამ საარჩევნო სისტემის ცვალებადობასთან დაკავშირებით და ჩვენ ამასთან დაკავშირებით განცხადებას გავავრცელებთ და ჩვენ სულ შევიდან თავისუფალი დემოკრატები ამაში. ან გუშინ დაავალოშა მაგრამ ზე თქვენ ამბობთ, ჩვენ მქონდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც როგორც მედიის საშუალებით რომ იკრიბებოდნენ, იყო გარკვეულწილად შეხვედრა, მსჯელობა გასაჩივრებასთან დაკავშირებით, რაღაც სამართლო პროცედურებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენი განცხადება, ჩვენი პოზიცია ყველასთვის ცნობილია და ეს არც ახალია. თავისუფალი დემოკრატები ჩვენ განვიხილავთ, რომ ყველამ ერთობლივად შესაძლებელია ვიბრძოლოთ და მივახციოთ ამას, რომ ერთხელ და სამუდამოდ განთავისუფლდეს სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა ამ მანკიერი მაჟორიტარული სისტემისაგან. დიახ. რაც შეეხება ვადამდელს, დიახ, ვადამდელთან დაკავშირებით თავისუფალ დემოკრატებს მიგვაჩნია, რომ არ დგას ამის აუცილებლობა, ეს ერთი და ვადამდელი არჩევნების ასე ვთქვათ, სიღრმისეულად შეჭირდება ამას შეხვედრა, ვისა შეიძლება დღეს აწყობდეს ვადამდელი არჩევნები. ვადამდელი არჩევნები შეიძლება აწყობდეს ხელისუფლებას პირველ რიგში და ხელისუფლებას, იმიტომ რომ ხელისუფლება დაღმასვლას განიცდის. თუ ვინმე ზგონია, რომ ამ არჩევნებით მათ რაღაცა გაიმყარეს პოზიციები, მე მგონი ამის თვითონაც არჯერას და კარგად ჩანს. აქედან გამომდინარე, ვადამდელი არჩევნებით მათ ექნება შესაძლებლობა, რომ აი მოკლე ხანში ჩაატარონ ვადამდელი არჩევნები და გაიხანძგონ ხელისუფლებაში ყოფნა. აი ამას უნდა კარგად დაგვირება და მეორე მხრივ
ბუნებრივი ეროვნული მოძრაობასაც შეიძლება აწყობდეს და აწყობს ეს ვადამდელი არჩევნები, ვინაიდან ორპორუსიას ქმნის და ამ შემთხვევაში სხვა ძალეს უსხუდავს მომზადების შესაძლებლობას და ამ შემთხვევაში 2020-ისთვის ვისაც საგვაქ ამაზე საუბარი, მაგრამ აქ არ არის მხოლოდ და მხოლოდ საუბარი იმაზე, რომ კონკრეტულ ჩვენ ანუ რომელიმე პოლიტიკურ ძალას რა უნდა ამ შემთხვევაში. აქ საუბარი იმაზე, რომ ეს ხელისუფლების ციკლზე დაასხამს წყალს. თუ მაგრამ დავასრულებ, თუ საუბარია იმაზე, რომ გვინდა პირველ რიგში და რაზეც საუბრობს ოპოზიცია, შეკრებილი ოპოზიცია, თქვენ რაზეც ვკითხეთ, რომ პირველ რიგში პროპორციული და შემდეგ ვადამდელი არჩევნები, ბუნებრივია პროპორციული არჩევნები უნდა იყოს ამოსავალი და თუ ამის შემდგომ პროპორციული შემდგომ ამ შემთხვევაში კიდევ დადგება დღის წესრიგში ამის აუცილებლობა, ამაზე შეიძლება მჟელობა, მაგრამ ჩვენ ხელისუფლება არ უნდა ჩავაყეროთ კომფორტულ სიტუაციაში და რაზე მაქვს საუბარი. ჩვენ თუ ხელისუფლებას დაუტოვებთ აქ ორი არჩევანი, ორი მოთხოვნა წაუკენთ ხელისუფლება გვეტყვის, რომ ერთს დავაკმაყოფილებ, არ დავტოვებ მაჟორიტარულ სისტემას, ჰა მოდი ვადამდელი არჩევნები იგივე სისტემით. ამიტომ სჭირდება სწორად გათვლა, სწორად მიდგომა ამ ყველაფერს და ჩვენ მიგვაჩნია, რომ პირველი დამოსავალი წერტილი, რაც ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისათვის აუცილებელია, ეს არის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. ხოლო სხვა დანარჩენზე შემდგომში შეიძლება მსჯელობა და ამ შემთხვევაში შეიძლება ამის აუცილებლობაც კი არ დადგეს, ვინაიდან ორი წელიც არ არის დარჩენილი წელიწადი და თვეებია დარჩენილი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე. აქედან გამომდინარე, მთავარი ამოსავალი წერტილი მიგვაჩნია თავისუფალ დემოკრატებს, რომ უნდა იყოს პროპორციული, ანუ საარჩევნო სისტემის ცვლილებადობა და პროპორციულ სისტემაზე გადასვლა და შემდეგ სხვა ყველაფერი დარჩა. ოდი ასეთ რაღაცას ვეტყვით, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ აი გარკვეულწილად დღეების და დათქმების გაკეთება მე პირადად თავისუფალ დემოკრატიულ პარტიაში არ იქნება სწორი, ვინაიდან ეს უფრო ხვნის შემდგომ ჩიხურ სიტუაციას და ჩიხურ სიტუაციიდან გამოსავალი შეიძლება არ იქნას დატოვებული. ამიტომ თავაზობთ კონკრეტულად სამართლებრივ, კონსტიტუციურ და მე მგონია, რომ მეტად ეფექტურ ამ შემთხვევაში მექანიზმს. ეს არის ძალიანად ქვეყნის მასშტაბით ხელმოწერების შეგროვება და ეს ხელმოწერების შეგროვება იქნება ის, რომ ქვეყნის ჩვენი მოქალაქეების ხმას მიუაწვდით, არა მარტო მიუაწვდეს, იქნება ძალიან მწვავე ამ შემთხვევაში განაცხადი და მათთვის ძალიან ძიმე იქნება და ძალიან დიდ პოლიტიკურ ფაზ გადაიხდიან, თუ ამაზე უარს იტყვიან. აქედან გამომდინარე, ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ასე ვხედავ და ასე ვუყურებთ გამოსავალს. ანუ ის, რომ სისტემა შესაძლებელია, მე მგონი სრულიად ოპოზიციური სპექტრის თან ხდება ამაში, ხოლო კონკრეტულად ახლა ვინ ვარ, ვადა დათქვა, როგორ დათქვა, უფრო ეს კითხვები იქით უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენ აქ ამაში გამოსავალს ვხედავთ. მაგრამ აქციები ბუნებრივია შემადგენელი ნაწილია პროტესტის, აქციებით ამ შემთხვევაში ჩვენ არ საუბრობთ, რომ აქციები არ შეიძლება, ამაზე არ არის აქ საუბარი, ვინმე მასე არ გაიგოს. უბრალოდ ჩვენ თანმიმდევრობას სხვანაირად ვუყურებთ, თანმიმდევრობით ჩვენ მიგვაჩნია კონკრეტულ სიტუაციაში ეს, რომ ეს არის აქციები სრულიად კონსტიტუციურად, მაგრამ მე რაც აქციებში ვარ, მონაწილეობა მიღებული, დაწყებული 2006 წელი და მე მგონი ბევრს არ ექნება ამდენ აქციებში მიღებული მონაწილეობა, მაგრამ და არ უნდა თქვას, რომ აქციების წინააღმდეგი ვართ, მაგრამ ჩვენ დღეის მდგომარეობით რაღაც ორ კვირაში რაღაცა ვადის დათქმას და შემდგომ თუ არა და ასე, ჩვენ უფრო სხვანაირად ვუყურებთ. ხოლო ის, რომ ყველა თან ხვდება ამაზე, რომ სისტემა შესაცვლელია, ამასთან დაკავშირებით ამაში ორი აზრი არის. არა, თავისუფალ დემოკრატებს ამასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია გაცხადებული გვაქვს. არაერთხელ გაგვიცხადებია და აქედან გამომდინარე, ჩვენ ამის აქციებთან დაკავშირებით დღესაც გავაკეთეთ ჩვენი გაცხადება. აქედან გამომდინარე, დიახ, არა, თავისუფალ. ჩვენ კონკრეტულ გამოსავალს, კონკრეტულ ხედვას თავაზობთ ოპოზიციურ სპექტრს სრულად და მე მგონი აქ რაღაც მიუღებლობა არ იქნება. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა მოვნახოთ ერთმანეთთან შეხების წერტილი და ის, რომ ყველა ერთ საკითხზე თანხდები და ძირითადი და ფუნდამენტური საკითხი არც
იქით ამ შემთხვევაში არც გაერთიანებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ შეკრებილი ოპოზიცია არ უარყოფს და პირიქით პირველ მოთხოვნად აყენებენ იმას, რომ პირველ რიგში უნდა იყოს პროპორციული სისტემა გაზიარებული, ჩვენც ეს მოთხოვნა გვაქვს. ანუ თანხმად რა ამის იდეების ამ შემთხვევაში და ამ მოწოდებების არის სულად ოპოზიციურ სპექტრში და არა მარტო ოპოზიციურ სპექტრში, საზოგადოებაში ეს თანხმობა. აქედან გამომდინარე ეს ტაქტიკა უკვე სხვადასხვა. არა, ეგ არ ლაპარაკობ, რომ თავისუფალ დემოკრატებს და ეს არის საერთო. ჩვენ ამის ამ შემთხვევაში ამ იდეასთან დაკავშირებით არ ვსაუბრობთ, რომ ეს ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა და რაღაც ჩვენ მოვყვევით და რაღაც. არა, ეს უნდა გახდეს საერთო ფრონტი. ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ამას მარტო ვერ გავაკეთებთ. ეს საერთო ოპოზიციური სპექტრის არის ისედაც. ამ შემთხვევაში მთავარი მიზანი რომ განხორციელდეს ცვლილებები და საარჩევნო სისტემა ამ შემთხვევაში შეიცვალოს ეს სიმახინჯე, რაც მოყვება. და თავისუფალი დემოკრატები კონკრეტულ მექანიზმს თავაზობთ, კონკრეტულ ამ შემთხვევაში საშუალებას თავაზობთ და ეს ჩვენი ამ შემთხვევაში აზრია გამოთქმული, რაც მიგვაჩნია სწორად აქედან გამომდინარე, თუ ამის ირგვლივ მოხდება, ეს არ იქნება რომ თავისუფალმა დემოკრატებმა არავითარ შემთხვევაში, ეს იქნება ყველას საზოგადოების ჩართულობით გაკეთებული ამ შემთხვევაში საქმე, საერთო საქმე ქვეყნის მომავლისათვის. აი ეგ არავითარ შემთხვევაში ჩვენ ამის რაღაც ამის ამბიცია და ეს არა გვაქვს რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ. ჩვენ ამ გამოსავალს თავაზობთ. ჩვენ ეს ინფორმაცია მივაწოდეთ სრულიად საზოგადოებას, სრულიად საქართველოს. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს ინფორმაცია ქუშინ წინ გავავრცელეთ, სააგენტოებით გავრცელდა, ყველა საინფორმაციო მთავარ საინფორმაციო სააგენტოებზე იყო. Ну, შემდგომი სიტუაციები ხა ეს 2 დღე არის და ნახოთ, ალბათ იქნება კონსულტაციები, შეხვედრები ჩვენ ნებისმიერთან მზადვართ, ვინც ფიქრობს ნების კონსულტაციისათვის, რომ თემატურ საკითხებზე ჯელობისათვის, რომ თუ ვინც ფიქრობს, რომ აი ამ საკითხში შეიძლება იყოს და გონია რომ არის შეხების წერტილი, აქედან გამომდინარე რომ ფიქრობ, რომ ძალიან, რა ვიცი, პოზიტიურად უყურებ ამ ყველაფერს, ვინაიდან ყოველას მოთხოვნა ერთი გვაქვს, რომ უნდა შეიცვალოს საარჩევნო სისტემა. წინააღმდეგ შემთხვევაში გვეყოლება და გვექნება ესეთი სიმახიჯი და ამ საარჩევნო სისტემის არ შეცვლით გვაქვს სასამართლო, პროკურატურა პოლიტიზირებული, ვინაიდან პოლიტიკური კლასი, პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ხელს თიგდებს უკვე წლების განმავლობაში, არა მარტო ეს ხელისუფლება, ხელისუფლებებს ხელს თიგდებენ, უკვე ცდილობენ უკვე გააკონტროლონ ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე დაბალანსებული არ არის ხელისუფლება და ვერც იქნება ვერასდროს დაბალანსებული, როდესაც საზოგადოების ხმა ადეკვატურად არ იქნება ასახული პარლამენტში. დიახ. იცით რა არის სამართლებრივი ბრძოლას და სამართლებრივი ბრძოლის ხერხებს ყოველთვის აღიარებს თავისუფალი დემოკრატები და აქედან გამომდინარე ახლა კონკრეტულად სარჩელში რა მოთხოვნებია, როგორ არის დაყენებული, ჩემთან ამ ჩემგან ამის კომენტირება იქნება არასწორით და უხერხული, იმიტომ აქედან გამომდინარე რომ მე იურისტი ვარ და თუ კონკრეტულად არ ვიცნობ რაღაც, მაგრამ ის რომ უსამართლო გარემო იყო და ის რომ სამარცხვინოდ ჩატარდა წინა საარჩევნო პერიოდი და შემდეგ არჩევნების პერიოდი და ეს თავისი რაღაც ყველაფერი შავნილი სიტუაციებით იყო მოცული, ამაზე თავისუფალი დემოკრატია გავაკეთეთ განცხადება და ამის უბრალოდ არ დაнахვა შეუძლებელი უნდა საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია, კარგად ვიცით. აი ეს ყველაფერი საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია, მოლოდინების საერთაშორისო საზოგადოების, რომ იქნას გადაწყვეტილება მოკლევადებში მიღებული და ელოდებიან ინსტიტუციები ამ შემთხვევაში წისვლას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ საერთაშორისო საზოგადოება და ჩვენი მეგობრები, აქედან გამომდინარე ეს ჩვენი პოზიცია უფრო სწორად სინერგიაში უნდა გაამყარებს და გააძლიერებს ამ ყველაფერს. მე ასე ვფიქრობ. არა, მე ამას ვერ ვიტყვი, სიმართლე გითხრათ, მე ახლა რომ რაღაცა ვთქვა, რომ ეს ასე უნდა იყოს და ესე უნდა იყოს, მე შემიძლია გითხრათ, რომ და ყველა არ არის აქ ჩემი ამ შემთხვევაში თქვა მარტო საჯარო, ყველა უნახეთ რა ხდებოდა და ყველა ვხედავთ არა მარტო ამ არჩევნებზე, ყველა არჩევნებზე, წინა არჩევნებზეც და ყოველთვის საქართველოს ჩატარებულ არჩევნებზე რა ხდებოდა. აქედან გამომდინარე, ნება არ არის, მე შემიძლია გითხრათ ამ შეფასებებთან დაკავშირებით, ეს იყო ძალიან მწვავე შეფასებები საერთაშორისო საზოგადოების და ჩვენ გვახსოვს არჩევნები, მახსოვს პირადად 2008 წლის არჩევნები, თუ რამხელა დარღვევებით იყო საპრეზიდენტო არჩევნები, სადაც უბრალოდ, ну, არ ვიცი, მე ვიცავდი დაზარალებულ ადამიანებს 2008 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში, სადაც ადამიანებს უბრალოდ, რა ვიცი, ცემდნენ, ესეთ სიტუაცია იყო.
ეს მოგზდებს და ამის მოშორებაა საჭირო. ამის მოშორებაა საჭირო ხიდან გამომდინარე, რომ სისტემისგან, ამ სისტემისგან უნდა გავთავისუფლდეთ და იმის ძახილით, რომ ხელისუფლება სამართლიანად მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში და როდესაც იძახოდა სამართლიანად იძახოდა უბრალოდ რომ სისტემისგან უნდა გავთავისუფლდეთ. Ik heb het niet over systeem, maar over systeem, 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 Is iets wat je situatie daar zal afleggen op de debat. Hoezoga dat ik dan ga om die neemt concreet wat aan zaken staat dat afschrijft. Zich misschien ook schepassen bij ons. Wel ga wat geteb. Meemedim ik erom. Dat min meemedim condensro. Akanar is maar toch zeker toch als mocht ik heb ze zo bij daar. Als kampje wel de chatar debat wel af heeft dat. Dat is schare dat ook geteb. Imushaal ben in donezero. Kwalana er het hoorde mij er is kritisch nischaan is als u gaat over basgaten dan toerata is er bij mij zat zo dat ik dan kan doen mijn zak bezet met commentaar zo ik ga wat geten bij mij dat zich met mijn zak is aardig zit daar een serieus olie ik neem het je nu dan dat dit alle bij start zo niet garage dat gaat hebben ze zou worden minimum oraciet als helemaal zeer als je zou worden dat ben gewend dat met acht meter oraciet als helemaal zeer dat probleem waar ik neem dat laat zo prometi ik neem dat ook het is ik neem dat boven brieven dat ik dan ga om dinare კიდევ და კიდევ მიორებ. ამას თავისუფალი დემოკრატები არ ვიძახეთ რომ ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ, უნდა გავაკეთოთ ყველამ და ეს იქნება ყველას გაკეთებული საქმე და არც ერთ შემთხვევაში არ ვიტყვით რომ თავისუფალი მომდა ეს არც ფიქრობთ უბრალოდ ამას ძალიან დიდი რესურსი ჭირდება ადამიანური თუნდაც ერთობა არის საჭირო ამ ყველაფრისათვის და ერთობისათვის აღწევნა შემდეგ განხილვა არის პარლამენტში და აქედან გამომდინარე საკონსტიტუციო უმრავლესობის მქონე პოლიტიკური ძალის მიერ ამაზე უარის თქმა ძალიან დიდი პოლიტიკური ფასი იქნება თავიანთი ხელი საქართველოს მოქალაქეების მიერ მოთხოვნაზე უარის თქმა იქნება ძალიან პოლიტიკური ძალიან ძვირად დაუჯდება ხელისუფლებას მით უმეტეს როდესაც თვითონ ირიბად აღიარებენ ამის აუცილებლობას და ვერც გაურბიან რომ არის აუცილებელი საპროპორციულ სისტემაზე გადასვლა მაგრამ თუ მომზადება გვჭირდება პოლიტიკურ რაში უნდა მომზადოთ აი უბრალოდ ამიხსენით რაში უნდა მომზადოთ ვერ გაგვიგიარ აი რაში უნდა მომზადოთ რაიმე გადამზადების ცენტრებში უნდა ვიაროთ რაღაც გამოცდები ვაბაროთ თუ რა უნდა გავაკეთოთ პროპორციულ სისტემაზე სულად რო გადავიდეთ ეს არის უბრალოდ სხვა გაправების ბოდიში ჯარგოზე შესაძლებლობა არა აქვს ხელისუფლებას და აქედან გამომდინარე ცდილობენ აი ამ კუთხით რაღაცა სხაფრები მოყვნენ მომზადება გადამზადება და ასე შემდეგ და ასე მე მინახავს ხელისუფლებები და მინახავს თუნდაც წინა ხელისუფლების დროსაც როდესაც აგდებულად ექცეოდნენ და რა შედეგი დაამთავრეს ნახავ ხო და იცით რა არის აი ამ მიდგომებში არაფერი არ განსხვავდებიან ესენი და აქედან გამომდინარე ალბათ იმედი მინდა ვიქონიო რომ ვიღაცა საღაც მოაზროვნე მაინც გამოჩდება იქა რომ რაღაცა უბრალოდ რაციონალური შესთავაზოს ეს არ არის კონკრეტულად ერთი პოლიტიკური ძალისთვის გაკეთებული და მოთხოვნა ეს არის საერთოდ ქვეყნისთვის სასარგებლო ნაბიჯის გადადგმის მოთხოვნა აქედან გამომდინარე
ამის ნახოთ როგორ განვითარდება სიტუაცია მე წინასა რაღაცების ახლა პროგნოზების გაწკეთებას მოვერიდები და არც მშვენივრია და არ არის სწორი აქედან გამომდინარე თუ ჩვენ ერთიანი ვიქნებით ოპოზიცია და სამართლიან და სამართლებრივ ბრძოლაში ამ შემთხვევაში შევალთ ერთიანობით და სწორად წარმართავთ ბრძოლას მე დარწმუნებული ვარ რომ შედეგი მიიღწევა მაჟორიტარული სისტემის გაუქმება ბუნებრივია ეგ არის მთავარი და ამოსავალი წერტილი აი შემდგომ შეიძლება შეიძლება არც დროც არ იყოს უკვე ამის გამო იგივე ამაზე მსჯელობის თავარი რაც არის რასაც ოპოზიციაც სულიად ოპოზიცია თავდება ეს არის ყველა შემთხვევაში სისტემის სულილება აქედან გამომდინარე შემდგომ წელიწად და რაღაც შეება არჩევნებამდე და ჩვენ თავარია მივიდეთ საპარლამენტო არჩევნებზე პროპორციული სისტემით აი ეს არის თავარი და მოსავალი წერტილი ჩვენთვის